გიჭირს დიეტის დაცვა და გონია რომ სწორკვებასაც ვერ დაიცავ? არ იდარდო, ამ პრობლემას ძალიან ბევრი ადამიანი აწყდება. დღეს გაგიზიარებ მარტივ და პრაქტიკულ რჩევას, რომელიც გაგიმარტივებს კვების დაცვას და შედეგის მიღწევას. პირველ რიგში მოდი გავფიქრდეთ, რატომ არის ასეთი რთული დიეტის დაცვა? საკმარისია მხოლოდ ერთი მიზეზი, ძალიან ბევრი შეზღუდვა. როცა იკრძალავ ყველაფერს, რაც გიყვარს, ავტომატურად გიჩნდება სტრესი და დემოტივაცია. ახლა კი რა უნდა გააკეთო? ნუ შექმნი აკრძალვების სიას. იმის ნაცვლად რომ თქვა ეს არ შეიძლება, იფიქრე რა შეიძლება დაამატო შენს რაციონს. მაგალითად, მეტი ბოსტნეული, ხილი ან წყალი. დაიწყე პატარა ცვლილებებით. შეცვალე საღამოს მაღალკალორიული საკვები უფრო მსუბუქი და ჯანსაღი ალტერნატივით. ეს მიდგომა არა მხოლოდ ამცირებს სტრესს, არამედ ამარტივებს პროცესს და საშუალებას გაძლევს დაინახო შედეგი გრძელვადიან პერსპექტივაში. თუ გინდა გაიგო, როგორ უნდა შექმნა შენთვის ინდივიდუალური კვების გეგმა, რომელიც არ დაგამძიმებს და მოერგება შენს ყოველდღიურ ცხოვრებას, გეპატიჟები ჩემთან პირველად კონსულტაციაზე. დაჯავშნე კონსულტაცია დღესვე და ერთად ვიპოვოთ ის გზა, რომელიც იმუშავებს შენთვის. ამისთვის კი მომწერე პირადში სიტყვა გასაუბრება.